მაღალი ტანის, ხნე და ძლიერი აგებულების, თეთრმოწითალო ფერის, ჩვენიერი სახის მქონე, ერთ მკალოზე მეტი წვერი, ასე ახასიათებენ სულხან საბაურ ბელიას მისი თანამედროვენი. ორბელიანთა გვარი ბალათაშვილების საგვარეულოს ერთ-ერთი დრამატურგი იყო. სულხან საბა ორბელიანი დაიბადა სოფელ ტაძიაში, თბილისის მახლობლად, 1648 წლის ოქტომბერში. მამა ყაფლანი ხატრის სამეფოს მოსამართლეს უხუცესი იყო, რომელიც დაახლოებული პირი ყოფილა ქართლის მეფე ვახტანგ მეხუთესთან. დედა კახეთის 1699 წლის აჯანყების ერთ-ერთი ბოთავის ზალ არაგვის ერისთავის ასული თამარი გახდა. სულხანი პატარაობიდანვე სამეფო კარზე იზრდებოდა თავის მამიდაშვილებთან, არჩილთან, გიორგისთან და ლევანთან. იგი ახალგაზრდობიდანვე გიორგი მეთერთმეტის მხარდამხარ იბრძოდა ირანელთაგან ქართლის გასათავისუფლებლად. სულხანი ვახტანგ მეექვსის აღმზრდელი იყო. 1648 წელს დავით გარეჯის მონასტერში იგი ბერად აღიკვეცა და საბა ეწოდა. ქვეყანაში რთული ვითარების გამო ვახტანგ მეექვსეს ირანის შაჰმა ქართლში გამეფების სანაცვლოდ გამაჰმადიანება მოსთხოვა. ამიტომაც 1713-16 წლებში სულხან საბა ორბელიანმა ვახტანგ მეექვსის დავალებით იტალიასა და საფრანგეთში იმოგზაურა. მაშინ საფრანგეთში მეფობდა ლუი მე-14, რომელსაც მრავალჯერ ეახლა. ასევე შეხვდა რომის პაპს კლიმენტი მე-14. იმ დროისათვის ევროპას ასურდა ირანთან ურთიერთობის დაძაბვა და სულხან საბას შედეგად დაბრუნდა ქართლში. სულხან საბას შესახებ ფრანგ მისიონერს რიშარდს უთქვა: „იგი მთელს საქართველოს მამად მიაჩნიაო. სულხან საბა ორბელიანის სიცოცხლის ბოლომდე ვახტანგ მეექვსის გვერდით იდგა 1724 წელს. იგი ვახტანგ მეექვსესთან ერთად რუსეთში გადაიხვეწა.“ ათ 725 წელს გარდაიცვალა სულხან საბა და მოსკოვის მახლობლად სეხსვიატსკოეში დარეჯან დედოფლის ხარჯით მისსავე ყუთნი საყდარში დაკრძალეს. ფასდაუდებელია სულხან საბას ღვაწლი, მის კალამს ეკუთვნის ლექსიკონი ქართული, ანუ სიტყვის კონა, მოგზაურობა ევროპაში, 64 კარი, იგავარკების შესანიშნავი კრებული, სიბზნე სიცრუისა.“ სულხან საბა ორბელიანის იგავარაკები სიბრძნის დაუშრეტელი წყაროა. ამ ნაწარმოებში ჩაქსოვილია ქართველი ხალხის გონებამახვილობა და ცხოვრებისეული გამოცდილება. საბას იგავების მოტივებზეა დაწერილი ნანა ხატისკაცის პიესა „სიბრძნე სიცრუისა“, რომელიც რამდენიმე წლის წინ რუსთაველის თეატრის სცენაზე ნახა ჩვენმა მაყურებელმა. სულხან საბა ორბელიანის იგავარაკები ჭკუის დარიგების, დამოწყვრის მიზნითაა დაწერილი. იგავარაკი მოკლია, ხარტი და ნატელი. მასში გადმოცემული ამბები ძირითადად ადამიანთა ნაკლოვანებების, მათი საძრახის სიცვისებების მხილებისთვისაა გამიზნული.